გიგე ბიჭო შენ? აუ გეხვეწები ნატრული ტვინს ნუ მიტყნავ დაიძინე რა. ეს დედის მოვალეობა? რა არის დედის მოვალეობა რა? რომ შენს ტვინი უტყნას. აუ, არ სულ გაუბერეთ თქვენ. გამუბერე და მხოლოდ შენ გამოგაუ პაპიროსი მინდა. არ მაქვს, არა და მე ნუ მაბრალებ ხა რა. შენ გაბრალებ აბა მე რა მინდოდა იქ ვაფშე? აუ, კაროჩე ტყუილა იტანჯავთ თავს რა. ვაფშე ვერ გავიგე რეებს ჩალიჩობთ, მაგრამ ტყუილა რო ჩალიჩობთ, ეგ ზუსტად რას ჩალიჩობ და უნდა გავერთოთ და ნერვი არ ავიშალოთ. აუ, აუ ეხა წამო დაწექი დაიძინე. რა კოფე ეხა 3 საათზე ღამის წამო რა დაწექი დაიძინე რა. სულ შენც ტომენ გამზარდე მე შენ, მაგრამ არა უშავს ხვალიდან სხვანაირად მოგიდგე. ხო, ზეგიდან, ზეგიდან. შენ იცი მე როგორ მიყვარხარ? ვიცი ნედა რა ვიცი რა. და შენ გიყვარ ვარ შენ? იმინა, იმინა. იმენა მაგრად? ხო, მაგრად. შენ გედა. აი ხო, რა დაწექი რა ეხა ნუ მეღადავები რა. ძალიან სახიფათო ეპიზოდი, ძალიან სახიფათო დარტყმა, რომელიც კლუბთან გადახორციელდა. ერთი წუთი, კაცო. დედა, მომის გამიშვი კაცო, გამიშვი. დედა, ვერ ჩა. ხალხარი შემოიღე კაცო ბავშვებთან. გამიშვი. ხმალ, უყიდოთ ერთად კამფეტები რა. ნუ უცხოელია გაიგოთ თემო სამეზობლო შემოდი. კარგი დედა, მოდი აქ წამოდი. წამოდი დედა, წამოდი. ცუდად ხო არა ქალბატონო დედა რა? ცუდად ხართ თქვენ, კაცო, მე ძალიან კარგად ვარ. კარგი. მიხვდი ქალბატონო დედა რა, როგორი რთულია ცხოვრება? წამოდი. არა. რატომაა მარტივი იმას მივხვდი მე. წამოდი ახლა დაწექი. კარგი ქალბატონო მაცალე, გამიშვით ახლა პირი მაცალე. მომისმინეთ წამი. დავიძინოთ და ხვალ მე გამოგიყვან პახმელიაზე. არ იქა ეხა შენ დაიწყე. წამოდი შენ არ დაგიტევია გოგო? ამათ ხელში რა დამალევინებდა ნატრული ისეთი მთვრალი იყო მაქსიმუმ ძლივს ჩატენა ტაქსში. ვაიმე, სად რეკავ დედა ამ შუაღამისას, სად? ნატრულის არ დაურეკო? არა, ხვალ დაურეკე ნატრულის. ხვალ გოგისთან ვარ დაპატიჟებული დილიდან პახმელიას. კი. და შენ ზეგ დამპატიჟე თოგენდა. და თოგენდა წამოდი ხვალ შენც. ჩაიწყბიტეთ ეხა სიძე სიდე ხმა ბავშვები არ ოხ, დიდი ამბავი ახლა გაიღვიძონ ბავშვებმა, მერე რა არის ცუდი ამაში გოგო? მე არ ვიცი მე ჩემ ცოცხლაში წაიყვანე გოგო. გამიშვი გოგო, მე თვითონ გამიშვი გოგო, გამიშვი. რატო არ უნდა მიხაროდეს ჩემო ცოლო? მითხარი რატო არ უნდა მიხაროდეს? სხვასაც თუ ჩემნაირად უხარია, ცხოვრება სად შევიდა? სად შე სხვა ოთახია, არ არის ეგ შენი ოთახი. კაი, კაი, გავიგე, გავიგე, კარგია. მაცალე ერთ წუთი.